ლება ხელისუფლება ხეზე ვარ ასული არავით არის არავით არ დახმარება ვითხოვ დახმარებას ვითხოვ დახმარებას ოხიდან ჩამომიყვანო არავით არის არც პოლიცია არც სასტრაფო არც არავით ჩუდათავა ისევ ერთი ბიჭი ამოვიდა მიშო და მიშველა არ იყო ეს დაგეგმილი ეს იყო სპონტალური ჩემი ხეზე ასვლა გამოწვეული იმ გადაკეტვით, რასაც გააკეთა მთავრობა. მე ვამბობ და ვამბობ და ვაღიარებ, რომ მე მინდა საქართველოს სიკეთე. მე არა ვარ არც ერთი პარტიის წევრი, არც ოცნების, არც ნაციონალური მოძრაობის, მაგრამ ეწინააღმდეგები ოლიგარქიულ ცხოვრებას, ქურდულ-კანონიურ ცხოვრებას. ამიტომ თხო პოლიციას, თხო სასწრაფო დახმარებას, თხო უსაფრთხოებას, რომ დამეხმაროს და ხიდან ჩამომიყვანოს. არავით არის ეს არაბავი არა, თუ რამე დამემართა. იცოდეთ, შვილებო, ბესო, გივი, დავითი. ნინო, ანდრია, ყველა პატარებო, რომ ბაბუა თქვენი არ დაღუპულა ტყულა, არ დაღუპულა ტყულა, თუ რამე დამემართა. მე აი ამ ხალხს უყურეთ, ეს საქართველოა აქ. მე არ მინდა თანამდებობა არც ხელფასი, თქვენს კარგად იცით. დისთვის ვარ მე აქ მოსული ვარ იმით უკანონობით, რა უკანონობას ხდება საქართველოში. იმ ოლიგარქიული, იმ ქურდულ კრიმინალური სისტემა მე არ მინდა რომ იყოს. მინდა წესრიგი, კანონიერი ცხოვრება, კონსტიტუციური ცხოვრება მინდა რომ იყოს. თუ რამე დამემართა, იცოდეთ, ტყულა არ გკება ბაბუა თქვენი, არ გკება ტყულა ბაბუა თქვენი, იცოდეთ. ამ ხეზე ეს ხე არ ამომირჩევია მე თელავის მისადგომთან, ამ ხე მომირჩი ალბათ მე, იცოდეთ ეს ასია. გაუმარჯოს საქართველოს, საქართველოს გაუმარჯოს.